მხარდაჭერა ქართველ მეღვინეებს ადგილობრივ ბაზარზე ღვინის პოპულარიზაციისთვის ახალი პროგრამა იწყება. მევენახეობა მეღვინეობის დარგში გამოფენების, დეგუსტაციებისა და ფესტივალების აქტიურად მოწყობა დაიგეგმა. მარკეტინგული კამპანიის ფარგლებში დაგეგმილი პროექტი კონკურსების ჩატარებას და საგანმანათლებლო ღონისძიებებსაც მოიცავს. მეღვინეობის დარგის განსავითარებლად დაგეგმილ პროგრამაში მონაწილეობის პირობები გაწერილია. განაცხადების მიღება დაიწყო. Ქართული ღვინის ფესტივალები, თემატური გამოფენები, კონკურსები, საგანმანათლებლო საქმიანობასთან დაკავშირებული ღონისძიებები. ღვინის ეროვნულმა სააგენტომ დარგის მხარდასაჭერად ახალი პროგრამა ამოქმედა, რომლის მიზანიც ადგილობრივ ბაზარზე ქართული ღვინის პოპულარიზაციაა. სააგენტოს თავმჯდომარის ლევან მეხუზლას განცხადებით, საერთაშორისო მარკეტინგული კამპანიების პარალელურად საქართველოს მასშტაბით არაერთი ღვინის ფესტივალი, გამოფენა, დეგუსტაცია და კონკურსი იმართება. თუმცა მიმდინარე წლიდან მსგავსი ტიპის ღონისძიებები უფრო ორგანიზებულ სახეს მიიღებს. ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი და ამ დარგის კიდევ უფრო პოპულარიზაციისთვის. მათ შორის, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე არ დავივიწყოთ, რომ ძალიან ხშირად გამოფენებზე, ფესტივალებზე ჩამოდიან ტურისტები, უცხოელი ღვინის მცოდნეები, ღვინის თქვათ შემსყიდველები, ასე რომ ჩვენ ადრეც ვეხმარებოდით ამ კუთხით ადგილობრივ ფესტივალებს და გამოფენებს, მაგრამ აი ამ წლიდან ეს უფრო ორგანიზებული და უფრო თქვათ საინტერესო გახდება. მიუხედავად მეღვინეობის 8000 წლიანი ისტორიისა და ღვინის სამშობლოს სტატუსით სარგებლობისა, დარგის სპეციალისტები ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად მაინც ქართული ღვინის მიმართ შედარებით დაბალ ცნობადობას ასახელებენ. მათი თქმით, რაც მეტი ფესტივალი, კონკურსი თუ გამოფენა გამართება ქვეყანაში, მით მეტად გაიზრდება დაინტერესებაც, როგორც ადგილობრივი, ისე უცხოელი შემსყიდველების მხრიდან. გარდა ამისა, როგორც უკვე გამოცდილი მეღვინეები ამბობენ, მნიშვნელოვანია ახალი თაობის კოლეგებისთვის საკუთარი ცოდნისა და გამოცდილების გაზიარება. ამის საუკეთესო საშუალება კი სწორედ მეღვინეობა მევენახეობის დარგთან დაკავშირებული ღონისძიებებია. უმეტესობა თუ არა, შეიძლება ითქვას ნახევარი უცხოელი სტუმარი იქნება, ხო? ანუ ეს ცნობადობის გაზდაა უკვე, ხო? ანუ ესე იგი თქვა ექსპორტზე ხელშეწყობაც არის. გარდა ამისა, ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ რამოდენიმე წლის წინ, თუნდაც 10-15 წლის წინ, ან საერთოდ არ იყო, ან რამოდენიმე ღვინის ბარი თუ იყო თბილისში. ეს რა არის? ღვინის კულტურის გაზდა და შექმნა უცბად არ ხდება, ზუსტად აი ამ პოპულარიზაციით ხდება, ხო? ნახე, რამოდენი ახალგაზრდა უკვე დაინტერესებული, ზოგი სწავლობს, ზოგი ღვინოს აკეთებს, ზოგი, ასე ვთქვათ, მუშაობს ღვინის ბარში ან რაღაც. ეს არის ღვინის ქვეყანა, ესე იქნება. და შესაბამისად მე ვთვლი, რომ ესეთი აქტივობები მნიშვნელოვანია. ჩვენი ორიენტირი იყო ხარისხი. ასევე ნიშა. ჩვენი ნიშა არის ადგილწარმოშობის ღვინოების წარმოება. ამიტომაც გონია, რომ ეს მოგვიდანს მე გაყიდვას, მე ცნობადობას. ჩვენ შესანიშნავ ფესტივალს გავაკეთებთ, სადაც წარმოვადგენ ჩვენს ბოლნისურ ადგილწარმოშობის დასახელების ღვინოებს, მოვიწევთ აქ ხორეკას სექტორს, რომელიც ღვინის სექტორში მუშაობენ. ისინი ნახავენ ჩვენ ღვინოებს და არა მარტო ჩვენ ღვინოებს, ნახავენ ადგილწარმოშობის 29 რეგიონის ღვინოებს. რაც შეეხება პროგრამის დეტალებს, მასში გაწერილია გამოფენა ფესტივალების, საკონკურსო ღონისძიებების ორგანიზატორების დაფინანსებისა თუ თანადაფინანსების პირობები, ასევე იმ დოკუმენტაციის ჩამონათვალი, რომელიც უნდა წარადგინოს დაფინანსების მსურველმა იურიდიულმა პირმა. განაცხადების შესავსები ფორმა ღვინის ეროვნული სააგენტოს ოფიციალურ ვებგვერდზეა განთავსებული. დოკუმენტების მიღება 22 აპრილს დაიწყო და 22 მაისამდე გაგრძელდება. ქართული ღვინის მარკეტინგულ კამპანიაზე სახელმწიფო ბიუჯეტიდან მიმდინარე წელს ჩამურად 16 მილიონი ლარი დაიხარჯება. აქედან მილიონი ლარი ადგილობრივ ბაზარზე ქართული ღვინის პოპულარიზაციის ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამას მოხმარდება.